თენგიზ ჩიტიაშვილი, ხაშურის მერი, შემოგვიერთდება უკვე პირდაპირ ეთერში და საუბრობ არა მარტო განახლებული რეგიონების პროექტზე. მოგესალმებით, ბატონო თენგიზ, დიდი მადლობა დროისთვის. მოგესალმებით, მადლობა თქვენ, მადლობა თქვენს მაყურებელს. ბატონო თენგიზ, თქვენი წარდგენის დროს საუბრობდით ხაშურის ცენტრზე, რა ხდება ამ დროისათვის, რა ეტაპზეა სამუშაოები ცენტრალურ მოედანზე, ნაან რა სამუშაოები მიმდინარეობს და როდის იქნება საბოლოო ჯამში დასრულებული პროექტი? I ბატონო მოგახსენებთ, მაგრამ პირველ რიგში მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ წელს ხაშურის მუნიციპალიტეტში იმ მოცულობის ინფრასტრუქტურული სამუშაოები მიმდინარეობს, რაც არც წელს არ ჩატარებულა და არ მომხდარა ამ დონის სამუშაოების ჩატარება ერთი წლის განმავლობაში. Ეს მართლა მნიშვნელოვანია, ყველაზე მნიშვნელოვანი მათ შორის არის ეს არის განახლებული რეგიონების ფარგლებში მიმდინარე სამუშაოები, რომელიც პრემიერ-მინისტრის ინიციატივა, ეს არის ცენტრის რეაბილიტაცია, როგორც უკვე აღნიშნეთ, დასრულებულია ამ ეტაპზე ყიფიანის სკვერის მოწყობა, დასრულებულია რკინიგზის სადგურის მიმდებარე შენობების გარე ფასადების რეაბილიტაცია, ეხლა მიმდინარეობს მერიის შენობის, ასევე პოსტის შენობის, დიმიტრი ყიფიანის სახელობის სკოლის შენობის ფასადების რეაბილიტაცია და ასევე, რაც მთავარია, ხაშურისთვის ცენტრალური მუზეუმის გარე ფასადის რეაბილიტაცია. Სწორედ ინფრასტრუქტურულ სამუშაოებზე მინდა კითხოთ განახლებული რეგიონების ფარგლების გარდა, უფრო კონკრეტულად რო აგვიხსნათ, საგზაო მოგზაურობის ორგანიზებაში დაგეგმილი ცვლილებები უნდა განხორციელებულიყო, რა ცვლილებებზეა საუბარი და რის შემდეგ განხორციელდა ეს სამუშაოები ქალაქში, საგზაო ინფრასტრუქტურა რამდენად შეიცვალა? ბატონო თენგიზ, გესმით ჩემი? კი, კი. ესე იგი, საინტერესოა, ინფრასტრუქტურაზე ვსაუბრობდით, თქვენ განსაკუთრები და ხაზგასმით აღნიშნეთ, რომ ძალიან ბევრი სამუშაო ჩატარდა. საგზაო ინფრასტრუქტურა გვაინტერესებს პირველ რიგში ხაშურში, რა საგზაო ინფრასტრუქტურული სამუშაოები განხორციელდა და თუ არ ვცდები, სწორედ ამის შემდეგ მოხდა საგზაო მოძრაობის ორგანიზებაში დაგეგმილი ცვლილებების განხორციელება. Სამწუხაროდ, თვითონ ქალაქ ხაშურში ჩვენ საგზაო ინფრასტრუქტურის მიმართულებით ვერ ვახორციელებთ სამუშაოებს, იმიტომ იცით, რომ ველოდებით წყლის რეაბილიტაციას, ესე ვთქვათ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი დავიწყეთ, ეს არის ავტობანიდან ხაშურამდე, გაგარინის ქუჩამდე შემოსასვლელი გზა, რომელიც თავის მხრივ განვითარებას შეუწყობს ხელს ეგრეთ წოდებული რკინიგზის გადაღმა დასახლებას, განტვირთავს თვითონ ხაშურში ბორჯომის ქუჩა, ერთ-ერთი ქუჩა, რომლიდანაც შემოვდივართ ქალაქ ხაშურში, და ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, გაგარინის ქუჩამდე მოსასვლელი გზა. გარდა ამისა, ჩვენ იმის გამო, რომ რუსთაველის ქუჩა მოგეხსენებათ, ეს არის ცენტრალური ქუჩა, იყო ძალზედ გადატვირთული, გადავწყვიტეთ მისი ცალმხრივობა. ამ ცალმხრივობას პროექტს მოყვა ის, რომ რამოდენიმე ქუჩა იქნება ნაწილობრივ ცალმხრივი და ეს უზრუნველყოფს სხვა ქუჩების განვითარებას. გარდა ამისა, იქნება მოძრაობა უფრო ბევრად უსაფრთხო. საინტერესოა, თქვენ ახსენეთ, რომ ელოდებით წყლის სისტემების განვითარებისათვის სარეაბილიტაციოს და სარემონტო სამუშაოებს, რა ეტაპზეა, რა გადაწყვეტილება ამიღებული, როდის შეიცვლება სისტემები, წყლის სისტემები ხაშურში საბოლოოდ? დეტალურად ამას ვერ გიპასუხებთ ამ ეტაპზე. ყოველდღიურ რეჟიმში ველოდები ამ გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ ეს არ არის მუნიციპალური ტენდერი. პირველი ლოტი დამთავრებულია, რაც ჩემთვის ცნობილია, ეს შემიძლია გითხრათ, და უახლოეს პერიოდში ველოდები, რომ უკვე გამოვლენილი იქნება გამარჯვებული კომპანია. ხაშურს თავი დავანებოთ, სასოფლო გზების რეაბილიტაციის შესახებ, ინფრასტრუქტურის შესახებ, რამდენად აქტიური პროექტები განხორციელდა, ანხორციელდება წლის განმავლობაში? სოფლის მიმართულებით ჩვენ ძალიან ბევრი პროექტი განვახორციელეთ. შემიძლია ჩამოგითვალოთ უკვე დასრულებული პროექტები.
დიახ. ეს არის ნაბახტევი. ნაბახტევში გზის მშენებლობა უკვე დასრულებულია. 1,800,000 ლარი დაჯდა, ფლევი და ტყოცა, გზის მშენებლობა ასევე დასრულებულია. კრისხევი მიმდინარეობს დიდ და პატარა სატივეში მშენებლობა. პირველი ეტაპი დასრულებულია, მომავალ წელს სრულად დასრულდება. ცოცხნარიდან კემფერამდე მისასვლელი გზა, ეს არის დაახლოებით 4,589,000 ლარის ღირებულების. გომში დასრულებულია, ეთერში მიმდინარეობს და უახლოეს პერიოდშია დასრულებული. ასევე შემიძლია ვილაპარაკოს სურამზე, იმიტომ რომ სურამში საკმაოდ, სურამი არის ისეთ რომ ტურისტული ზონა, გვაქვს მასშტაბური ისეთი კარგი პროექტები. დავიწყებ იმით, რომ სურამის სავიზიტო ბარათია რკინის წყალი, რომლის რეაბილიტაციაც ახლახანს დაიწყო. გარდა ამისა, დავიწყე 9 აპრილის ქუჩაზე საკმაოდ ისეთი თანამედროვე სტანდარტების სკვერის მოწყობა. მოეწყო ასევე ლესია უკრაინკას სკვერი, უკვე დასრულებულია. ბაიანთხევის დასახლებაში ესეც ტურისტული ადგილია, მიმდინარეობს გზის, ბეტონის გზის მშენებლობა, ფაქტიურად დასრულების ფაზაშია და კიდევ ბევრი სხვა პროექტი ამ მიმართულებით. საინტერესოა სკვერების შესახებ, თუმცა საინტერესოა საგზაო ინფრასტრუქტურას მინდა დაუბრუნდეს საბოლოო ჯამში, რომ შევაჯამოთ მუნიციპალიტეტის მასშტაბით გზები პირველადი ხარისხის, მეორადი ხარისხის სოფლის ცენტრალ, ზოგადად გზაზე რო ვისაუბროთ, რამდენი პროცენტი არის უკვე გაკეთებული და რამდენი პროცენტია გასაკეთებელი გზების? აი ესე მარტივად თუ შეიძლება რომ დავახარისხოთ. ხაშურში ამ ხრივ ჩვენ პრობლემა გვაქვს, იმიტომ რომ ცენტრალური უბნებია მარტო, ცენტრალურ უბნებშია მარტო საგზაო ინფრასტრუქტურა, ასფალტი ესე ვთქვათ, და ესეც ფაქტიურად უკვე დიდი პერიოდია გასული იმის მერე, რაც ამ გზების რეაბილიტაცია მოხდა. სოფლების მიმართულებით უკვე შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ დაგვრჩება რამოდენიმე თითზე ჩამოსათვლელი სოფელი, სადაც არ იქნება მისასვლელი გზა. საინტერესოა, წყალმომარაგების სისტემები უშუალოდ სოფლების მიმართულებით, აი აქ წყლის პრობლემები გაქვთ რომელიმე სოფელში დარჩენილი, თუ აი იგივე პროცენტული მაჩვენებელით, რო ვთქვათ 50% წყლის მომარაგება სოფლებში გადაჭრილია, თუ 60%-ია გადაჭრილი, როგორი ვითარება გაქვთ ამ მიმართულებით? ზოგადად წყალთან დაკავშირებით სოფლებში გვაქვს პრობლემა, საკმაოდ ისეთი დიდი პრობლემა გვაქვს ამ მიმართულებით. ჩვენ მომავალ წელს გეგმავთ ჩუმათელეთში საკმაოდ დიდი დასახლება, ესეც მოგეხსენება ცურამის მიმდებარე ტერიტორია და ტურისტული ზონა. გეგმავთ ჭაბურღილების მოწყობას დაქსელვით, ეს დაახლოებით 3,000,000 ლარამდე ჯდება. ეს იქნება პირველი პროექტი, რომელსაც მომავალ წელს აუცილებლად განვახორციელებ. და გარდა ამისა გვაქვს კიდე სოფლის მიმართულებით ამ მხრივ ბევრი პროექტი. ძალიან დიდი მადლობა პასუხებისათვის. მაყურებელს შევახსენებ, თენგიზ ჩიტიაშვილი ხაშურის მუნიციპალიტეტის მერი საუბრობდა მაესტრო რეგიონების პირდაპირ ეთერში.